გამარჯობათ, მოგესალმებით. მეგობრებო, დღეს ჩვენი მორიგი ძალიან საინტერესო ვიდეო რეპორტაჟი გველუდება ჩვენს YouTube არხზე. საუბარი გვექნება ჩვენი გამომწერების მიერ მოთხოვნილ ერთ-ერთ თემასთან დაკავშირებით, როგორიც არის შემოდგომის კვება. ნებისმიერი კვება ნებისმიერ სეზონზე არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ნებისმიერ მცენარეს ესაჭიროება მისთვის გამოწერილად, ანუ გრაფიკული კვება იმისთვის, რომ საუკეთესო შედეგი მივიღოთ. და რა თქმა უნდა, კენკროვან კულტურებს მით უმეტეს ისეთი, როგორიც არის ჩვენი კენკრა მარწვე. მე სპეციალურად დავიწყე და განახეთ, როგორ ყვავილობს, ესე იგი, ნოემბრის შუაში ჩვენი მარწვი და ამ პერიოდში თუ რომელი კვება ესაჭიროება. ნებისმიერ ფერმერს აქვს მისი შესაბამისი ამოცანები, ანუ კვება იმის მიხედვით უნდა დაიგეგმოს, მეგობრებო, თუ ვის რა მიზანი გააჩნია. იმიტომ გავაკეთე ესეთი შესავალი, რომ კონკრეტული გამოწერილი გრაფიკით კვება არ შეიძლება იყოს ყველასთვის მისაღები. მაგალითად, კოლხი ფერმა გეგმოს, რომ ზამთარში კონდეს წარმოება, შესაბამისად ნერგები, რომლებიც ეხლა არის დარგული და იმყოფება ყვავილობაში, ანუ უკვე გადადის მეოთხე ტალღაში, მესამე ტალღა მათ დაამთავრეს ნოემბრის პირველ ეტაპზე, უკვე ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ სხვა კვება უნდა გამოხორციელოთ. თუმცა უმეტესობა ფერმერები ამ დროისთვის ასვენებენ თავის მარწს, განსაკუთრებით იმ რეგიონში, შეგვიძლია როგორც არის კახეთი, სადაც არის უფრო მარწყვის ისეთი გავრცელება, იგივე ჩვენთან სამეგრელოში, ვინცაც ღია გრუნტი აქვს, ისვენებს ამ დროს მარწყვი, შესაბამისად მას სხვა კვება სჭირდება. რა თქმა უნდა, გამოიყოფა, გადავალ და ეხა განახოთ, რა თქმა უნდა, გამოიყოფა კვება სათფურში ამ დროის განმავლობაში და კვება ღია გრუნტზე. ღია გრუნტი უკვე მორჩა ყველგან აბსოლუტურად საქართველოს მასშტაბით, შესაბამისად მას სჭირდება სხვა კვება. ხოლო სათფურებში, ვინც აგზელებს ჩვენსავით კიდევ ერთხელ, მას გააჩნია რა ამოცანა აქვს. ჩვენ გვაქვს ამოცანა, რომ კიდევ ერთხელ აი მივიდეთ, მოდით შეხედეთ. აი, ესე იგი, ეს ყვავილები, რომ გადავიყვანოთ ნაყოფში, შესაბამისად ჩვენ გვჭირდება კალიუმის კვება. კალიუმის კვება ამ დროისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ამ ნაყოფების დამწიფება მოხდეს ძალიან მალე და შესაბამისად მივიღოთ უკვე გამზადებული ნაყოფი. თუმცა უმეტესობა, როგორც ახსენე და კიდევ ერთხელ განმეორდები, ამ დროს ნაყოფს ასვენებს. და რა გვჭირდება ჩვენ? როდესაც ფერმერმა გადაწყვიტა, რომ დაასვენოს მისი ნერგები, ესე იგი, ის აღარ ამუშავებს თავის სახეობებს, თავის ნერგებს გაზაფხულამდე, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უნდა მივცეთ მხოლოდ ერთი კვება და შემდგომ გაზაფხულამდე ჩვენი ნერგები დავასვენოთ. ეხლა მე გადავალ, თქვენ არაერთხელ გინახავთ, მაგრამ მაინც განახებთ, ყველა ესე იგი, პრეპარატის გამოტანა, რა თქმა უნდა, ფიზიკურად შეუძლებელია იმ რაოდენობის ამ და ამიტომაც შედარებით მომცრო, რომელიც ის გამოვიტანე და დაგანახეთ. ეს არის, გინახავთ კიდევაც, ჟელე გროგრინი, ახალი თაობის კვებავი, რომელიც არის ძალიან ძლიერი პრეპარატი, NPK 16-79-16. ანუ 16 გვაქვს, კიდევ ერთხელ რომ ახსნათ აზოტით, 79 გვაქვს ფოსფორი და 16 გვაქვს ისე და ისევ კალიუმი. ანუ ფოსფოროვანი კვება, რომელიც მას მიეცემა, თქვენ რომელსაც ეხლა მისცემთ და ნერგები, რომლებმაც უნდა დაისვენონ გაზაფხულის პირველ ტალღამდე, ანუ ეს იქნება, მეგობრებო, კვებას დავიწყებთ სავარაუდოდ სათფურებში, იმ სათფურებში სადაც არ თბება, ეს იქნება მარტის დასაწყისში, რომ აპრილისში უკვე მივიღოთ, აპრილის ბოლოსკენ მივიღოთ პირველი ნაყოფი, უნდა მივცეთ ფოსფოროვანი კვება, ანუ 16-79-16, იგივე პოლიამექსი 13-40-13 და ასევე შეიძლება რომ მიეცეს, რა თქმა უნდა, კიდევ არის ასე იგი მონოფოსფატი, როგორც მაგალითად 0-42-34, სადაც აზოტის შემადგენლობა 0 გვაქვს და პრინციპში ჩვენ მაგით ვიწყებთ და ვამთავრებთ პირველსა და ბოლო კვებას იმ სათურებში, სადაც გათბობა არ ხდება. შევეცადე ეხლა, რომ ყველაფერი გასაგებად მეთქვა და ამეხსნა თქვენთვის, იმედია ეს ყველაფერი თქვენამდე კარგად მოდის. რა მნიშვნელობა აქვს მას? ესე იგი, არა აქვს მნიშვნელობა რომელ რეგიონში, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კარგად გამოიზამთროს ნერგებმა. ეს არის, თქვათ,
მოკლე დღის მარწყვი თუ ეს არის ნედლურ რემონტატული სახეობები. ფოსფორი არის ოდნავ მძიმე მეტალი, შესაბამისად იმ დროს უნდა მიეცეს, მაგალითად დამთავრდა სათურებში, აღარ ვატყობთ, აღარ მოგვდის, აღარ აგვა ყვავილობა ნოემბრის ბოლოსკენ. ვაძლევთ ამ ერთ კვებას, კარგად დავასვენებთ, ესე იგი ნიადაგს მივცვენებთ ამ კვებას და შემდგომ უკვე ვისვენებთ, ხელს აღარ ვკიდებთ. ეს იქნება მარტის დასაწყისამდე. ფოსფორი უზრუნველყოფს აუცილებლად, რომ თქვენი ნერგები, ნერგებმა საუკეთესოდ გამოიზამთრონ, იგივე ხდება აბსოლუტურად ღია გრუნტის შემთხვევაშიც. ვაძლევთ მას გამოიზამთრონ, სადაც თოვლი მოვა, თოვლი საფარველი უზრუნველყოფს, რომ კარგად გამოიზამთრონ, ანუ არ გაიყინონ, თოვლი უკეთესია ვიდრე თოვლის გარეშე ყინვა, რა თქმა უნდა. და უკვე მარტიდან როგორც გითხარით, როგორც კი ოდნავ ტემპერატურა მოიმატოს ჰაერშიც და ნიადაგშიც, გავაგრძელებთ, დავიწყებთ უბრალოდ კვებას. აი ეს არის ყველაფერი განსაკუთრებით, რაც მინდოდა მეთქვა. ანუ საბოლოო დასკვნით რომ ვთქვათ, გააჩნია ფერმერებს რა მიზანი გააჩნია. პირველი, ეს არის ვისაც მოჰყავს ამ პერიოდში და შესაბამისად მას სხვა კვება ესაჭიროებდა, კვება გრძელდება სამთრის განმავლობაში, და მეორე, ვინც ამ დროს უკვე მარწყს ასვენებს, ნერგები ისვენებენ და როგორც ახსენი, ფოსფორის ეს კვება, აი ეს სახეობები, აი ეს ფორმულები და უკვე გაზაფხულამდე მეგობრებო ვისვენებთ. ნერგებმა უნდა გამოიზამთონ, დაისვენონ და მოემზადონ ახალი სეზონისთვის. მაქსიმალური ინფორმაციული შევეცადე რომ ყოფილიყავი, თქვენთან ერთად ისევ იყო კოლხი ფერმის გუნდი. აუცილებლად გამოიწერეთ კიდევ და კიდევ ჩვენი YouTube არხი და გამოიწერეთ ჩვენი Instagram გვერდი, რომ მიიღოთ ძალიან სასარგებლო ინფორმაციები.